ახალი დილა, ახალი ინფორმაცია, ახალი ამბები, ახალი პრესა. დაიწყე ახალი დილა იმედით. დილის 7 საათიდან 12 საათამდე. ენერგიული, სოცხალი, ინფორმაციული, ხალისიანი, შემეცნებითი, აქტიური, პოზიტიური, კონტაქტური, მრავალფეროვანი დილის არხი. რადიო იმედზე, ზაზა ჭითანავასთან ერთად. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობისა რადიო იმედის დილის არხის ფორმატში განვაგრძობთ მუშაობას 9 საათი 18 წუთი გახლავთ თბილისის დროით. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს სატელეფონო ჩართვით მოვისმინოთ მეტი მთის ფესტივალზე. წელს პირველად გამართება მთის დღეების ფარგლებში სხვადასხვა აქტივობა და მთის ფესტივალი მოიცავს პრინციპში საქართველოს კავკასიის მთიანი რეგიონების მეტ ნაწილს, თუშეთში, ყაზბეგში, ასევე სვანეთში არის დაგეგმილი სხვადასხვა აქტივობა, მესტიაში მაგალითად 23 ივლისისთვის არის დაგეგმილი სხვადასხვა ღონისძიება და მთის ტრადიციას, გასტრონომიას გაეცნობიან მთის ფესტივალის ფარგლებში სტუმრები. ჩვენ ამ თემაზე სატელეფონო ჩართვას იმედი მაქვს რამდენიმე წუთში გაგაცნობთ. მოკლედ ეს ინფორმაცია საკმაოდ მნიშვნელოვანი უნდა იყოს და ყურადსაღები იმ ადამიანებისთვის, ვინც ახლა ზაფხულის დღეების გატარებას ეცდება მთაში და შეგიძლიათ გამოიყენოთ მაგალითად ფესტივალის ფარგლებში დაგეგმილი სხვადასხვა ღონისძიება, სხვადასხვა აქტივობა, რომელ რეგიონში რა დროს და როგორი ფორმატით წარიმართება ფესტივალი. ამ ყველაფერზე ჩვენ ახლა მივიღებთ ინფორმაციას ხაზზია მთავრობის ადმინისტრაციის წარმომადგენელი თათა სვანიძე. მოგესალმებით, გესმით ჩემი ხმა? დილა მშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. მადლობა. ისტორი თუშეთიდან. გვერთვებით თუშეთიდან და პირველი ღონისძიება, როგორც ხვდებით, თის ფესტივალის ფარგლებში სწორედ თუშეთში იმართება. მოგვიყევით, როგორია ღონისძიების ნუსხა? პირველად გითხარით, თუშეთში იმყოფებით სად კონკრეტულად? ომალოში? ამ ეტაპზე მე ვიმყოფები ომალოში, თუშეთში, 16 რიცხვში, თუშეთსა და ყაზბეგში პარალელურად გამართება ღონისძიებები. პრემიერის ამ ინიციატივის ფარგლებში, ერთი კვირის განმავლობაში, მთელი საქართველოს მასშტაბით მთაში გამართება მთის კვირეული. პირველი შაბათი კვირა, როგორც აღნიშნებ, უმასპინძლებთ მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით თუშეთსა და ყაზბეგს ხინკლის დღეებით, ხოლო 23-24 რიცხვში უკვე უმასპინძლებთ მესტიასა და შოუში სტუმრებს. ხინკლის დღეები საკმაოდ მიმზიდველად ისმის და ხინკლის დღეების ფარგლებში აქტივობა როგორი იქნება? ალბათ ხინკლის დაგემოვნების გარდა მასტერ კლასის და პრინციპში იმ სხვაობებში გარკვევა, თუ რითი განსხვავდება და რა ნიუანსები განასხვავებს თუშურ ხინკალს ან იგივე ყაზბეგურს? ჩვენთან ერთად მთელი დღის განმავლობაში იქნებიან ცნობილი შეფები, თუშეთში მაგალითად ლევან კობიაშვილი და დიტრიხა, ხოლო ყაზბეგში ქალბატონი ესმა კუნჯულია, რომლებიც შემოგთავაზებენ ხინკლის მასტერ კლასებს, სხვადასხვა ვარიაციებს ხინკლისა და არამხოლოდ ხინკალი იქნება, ასევე ადგილობრივი სხვა კერძები გაკეთდება ტერიტორიაზე, რომლის დეგუსტაციაც მოხდება. ასევე იქნება ცოცხალი საჩვენებელი ლუდის ხარშვა, რადგან მთა და მთის ლუდი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის და ასევე ტერიტორიაზე გამოფენილი იქნება ადგილობრივი ნაწარმი, რომლის გამოფენა გაკეთდება მოხდება და საჩვენებელი სხვადასხვა რეწვის მასტერ კლასები, როგორიც არის წინდების ქსოვა, მატყლის შეჩვა და ასე შემდეგ. ამით საკმაოდ დიდარია მით უმეტეს თუშეთი, სადაც ახლა თქვენ იმყოფებით და ეს აქტივობა ძირითადად აკუმულირებული იქნება ომალოში. ომალოში საფესტივალო ტერიტორიაზე იქნება ყველაფერი მოწყობილი ერთ სივრცეში, საკმაოდ დიდი და გაშლილი სივრცე არის. ეს ხარ თემა ომალოში თუ ზემო ომალოში? ჩატარდება ასევე თუშური დოღი ტრადიციული, რომლის გამარჯვებულებსაც დავაჯილდოვებთ და მთისთვის ყველაზე საპატივცემულო ადამიანებს, მეცხვარეებს დავაჯილდოვებთ ამ დღეს. და მთელი დღის განმავლობაში ტერიტორიაზე იქნება, არ არსებობს ფესტივალი მუსიკალური პროგრამის გარეშე, შესაბამისად უცხოტი მუსიკალური პროგრამა გვექნება სცენაზე, ხოლო საღამოს მთას რომ ძალიან უხვდება, მით უმეტეს ესეთ მთას თუშეთ და ყაზბეგს, სადაც რაღაც განსაკუთრებული მისტიკა არის და მთვარე ისე ამოდის, რომ ენით აღუწერელი არის, უბრალოდ ეს უნდა ნახოთ, კოცონის გარშემო დავსხდებით და ძალიან სასიამოვნოდ გავატარებთ საღამოს. კოცონის გარშემო ასევე
ჩვენთან ერთად იქნება ქალბატონი ხათუნა თავდგირიძე, სადაც ვისაუბრებთ მთის მითოლოგიაზე და ეს იქნება ისეთი საინტერესო მოსასმენი, რომ ფიქრობ ალბათ ყველას მინცა ფესტივალ ტერიტორიაზე ჩამოვა, უნდება რა საღამო გაატაროს ჩვენთან ერთად. ჩვენ ახლა ვისაუბრეთ ძირითადად თუშეთსა და ყაზბეგზე და შემდეგ რამდენადაც ვიცი ამ ფესტივალის ბარგლებში ღონისძიებებია დაგეგმილი კვირეულის ბარგლებში მესტიაში და შოვში. იქ რა არის დაგეგმილი კონკრეტულად? მესტიასა და შოუში მთის დღეები გრძელდება ანალოგიური ფორმატით, უბრალოდ ხინკლის ნაცვლად, უფრო სწორად ხინკალთან ერთად აუცილებლად იქნება წარმოდგენილი ადგილობრივი კულინარია. მესტიაში ჩვენ აუცილებლად შეფებთან ერთად, სადაც ჩვენ ერთად იქნება რუსო დაუშვილი და მიშავსა ჯანიშვილი, მოამზადებთ ტრადიციულ სვანურ კერძებს, როგორიც არის მაგალითად თაშმიჯაბი, კუბდარი და ასე შემდეგ. ხოლო რაც შეეხება ჭას, თინა მაშაკიძესთან ერთად მოამზადებთ სხვადასხვა ვარიაციით ქმერულსა და ლორიელ ლობიანს. ლობიანს ლორიც კი ბატონო. კი ბატონო, დააგემოვნეთ ამ ყველაფერს ხვაჭკარასთან ერთად. ყველა ლოკაციაზე იქნება მოწყობილი კემპი ზონა და ნებისმიერ მსურველს, რომელიც ჩამავა საფესტივალო ტერიტორიაზე და მაგალითად არ დარჩება სასტუმროში ან გესთავში, ჩვენ უმასპინძლებთ და შეუძლებთ ჩვენთან ერთად გაათენონ ხოლმე. ანუ ფესტივალის ფარგლებში ყველა რეგიონში, სადაც ღონისძიებები გამართება კონკრეტულ დღეებში, იქნება საკემპინგე ზონები და ვინც სასტუმროში ვერ იპოვის ბინა, შეუძლია რომ ამ ზონაში დასცეს კარავი და ასე გაათენოს ღამე. მართლაც კარგი შანსი და საშუალება არის ალბათ იმ მოქალაქეებმა, ვინც აპირებთ გასვლას რეგიონიდან, გამოიყენოთ ეს შესაძლებლობა და დაამთხვიოთ, ასე ვთქვათ, თქვენი ვიზიტი მთაში სწორედ მთის ფესტივალის კვირეულს. როგორც უკვე გვითხრა ჩვენმა რესპონდენტმა, მთავრობის ადმინისტრაციის წარმომადგენელმა, წელს პირველად უკვე პრემიერ-მინისტრის ინიციატივით იმართება მსგავსი ტიპის აქტივობა. მთის ფესტივალი დაიწყო თუშეთითა და ყაზბეგით, ახლა სწორედ უშედის ცენტრიდან ომალოდან გვეთვებოდა თათა სვანიძე და მამ გვითხრა თუ როგორი ტიპის და რა ფორმატის ღონისძიებები გამოეხმაურება მთის ფესტივალს ომალო, რომ ჩვენი წამყვანი, ჩვენი კოლეგა ესმა კუნჭულია ამ ფესტივალის სახე იქნება უკვე ყაზბეგში, ესმა და კულინარიის სიახლოვე და გადაჭაჭულობა საერთოდარი ახალი ამბავი და ჩვენ მას უსურვებთ წარმატებებს, მორალურ მხარდაჭერას ვუგზავნით აქიდან, სამწუხაროდ იგი მის მიერ მოხვეულ ქინკალს ყაზბეგიდან ვერ გამოგვიგზავნის, მაგრამ სხვა დროს დააგემოვნით. მოკლედ ესეთი გემრიელი დილა გვაქვს და ვინც თბილისში ვერ მოახერხებს, ჯობია მთაში დააგემოვნოთ ქინკალი და მოკლედ ეს ფესტივალის ფორმატი გამოიყენოთ და ახვიდეთ თუშეთში. ახლა დღეს რო გადაწყვეტოთ წასვლა, ასე მარტივად ამას ვერ იზამ, თუ თქვათ უკვე არა ხართ ალვანში ან კახეთში თელავისკენ, მაგრამ ყაზბეგში, აი ახლა შეგიძლიათ რომ ჩასხდეთ მანქანაში და ყაზბეგში წახვიდეთ და დააგემოვნოთ იქაური ხინკალი. მოკლედ თუშეთისა და ყაზბეგის შემდეგ მთის ფესტივალი გრძელდება რაჭასა და სვანეთში, აი იქ კი შეგიძლიათ, ვინც დაინტერესდებით, უკვე გრაფიკს დახედოთ და უკვე კონკრეტულად ციფრიც არის ნახსენები. 23 ივლისისთვის გაგრძელდება ეს ფორმატი და მოკლედ ვისაც გაქვთ საშუალება და სურვილი, შეგიძლიათ გამოიყენოთ მთის ფესტივალი, რომ უფრო ახლოს და სხვა აღქმით გაეცნოთ საქართველოს მთის რეგიონებს და ამ მხრივ ჩვენ გვაქვს საოცარი მრავალფეროვნება. კავკასიის ქედზეა განლაგებული ხო ოთხივე რეგიონი, რომელიც ახლა ჩვენ ვახსენეთ: ხევი, თუშეთი, რაჭაც და სვანეთიც, და აბსოლუტურად განსხვავდება ეს მთის ოთხივე ზონა, რეგიონი, როგორც გეოგრაფიული ვიზუალით, ლანდშაფტით. კი არის მთა, მაგრამ აი სრულიად სხვადასხვა სპეციფიკაა და რა თქმა უნდა განსხვავდებიან ადამიანები, რომლებიც ამ სივრცეებში სახლობენ. და კიდევ ერთი ნიუანსი, იგივე სვანეთის რაჭისა და ხევისგან განსხვავებით, თუშეთში საერთოდ ელექტროენერგიაც არ არის და ვისაც გინდათ ტექნოლოგიებით გადაღლილი რეალობისგან თავის დაღწევა, თუშეთი ამ მხრივ არის იდეალური. მას შემდეგ რაც გაივლით იმ არამარტივ გზას და ახალძევიდან საერთოდ ჩვენ ფრენით აფრინდებით ომალოში, აი იქ უკვე
მზის ელემენტებით აგროვებენ ენერგიას მაცხოვრებლები, ზოგიერთ გესტაუში თმის გასაშრობი ფენის გამოყენებაც კი არ შეგეძლებათ, რომ არ დასვათ აკუმულატორი, თუმცა ტელეფონს დამუხტავთ და სხვათაშორის შესანიშნავი პროექტი არის ქვეყანაში ამოქმედებული ინტერნეტი მთაში, რომლის მარლებშიც Wi-Fi არის, მაგრამ ელექტროსადენები იგივე თუშეთში არ არის, რაც მის ეგზოტიკურობას და აი ესეთ ტექნოგენურ ეპოქაში მის ღირებულებას კიდევ უფრო ამაღლებს და კიდევ უფრო მიმზიდველს ხდის იგი საქართველოს მოქალაქეებისთვის, რა თქმა უნდა, და მსოფლიოს სხვა ქვეყნებიდან არაერთი ადამიანი ჩამოდის სწორედ ჩვენი ბუნების სილამაზისა და მრავალფეროვნების აღსაქმელად და ამიტომაც სამწუხაროდ ბევრია ისეთი ქართველი, რომელიც არც არის ნამყოფი მთის რეგიონებში და უცხოეთში უფრო შეიძლება მეტად გადიოდეს დასასვენებლად, ეს ზამთრის კურორტი იქნება თუ ზაფხულის, და ამ დროს აგერ საქართველოში მთაში გვაქვს საოცრებები, რომლებიც აუცილებლად უნდა მოინახულოთ. მოკლედ, ჩვენი ჩართვა სტუმართან აიტვირთება რადიო იმედის სოციალურ ქსელში. ეს არის დილის არხი რადიო იმედზე, ზაზა ჭითანავასთან ერთად.